გვადგება მაგაში რა ATR რატო არის კაი ესა ATR საზურავს და გადავიდეთ მაგ ATR-ზე რა ხან გიყვები აღარ არის ATR საზურავს რამდენით უნდა შევიდეთ მაგას საზურავს და ძალიან კაი რაღაცა ეხა გავხსნე მაგ მას ჩარტს და დაჩვენებთ რა მოდი ამოვიღოთ ისა მოძა დაგიზუსტებ თეზი იმაზე აი მიკრას დასვამ მოკლედ 1-2% დაკარგვის შანსი როცა გვაქვს $1000-ითაც როა შევიდეთ პირობითად შევდივართ $300-ით $1000-იანი დეპოზიტიდან $100-ით თუ შევდივართ შესაბამისად შეგვიძლია ლევერეჯი უფრო მაღალი ავიღოთ რადგან ჯამური დეპოზიტის 1-2% შეგვიძლია დავკარგოთ ეგ მაგით ამბავია რამდენიც უნდა შევიდეთ ეგ სალკი ამბავი არის აი ეხა გეტყვით როგორ ხდება ამ ინდიკატორის გამოყენება რომ ფულის მენეჯმენტის რაღაცა სისტემა ავაწყოთ რა როგორ საზრავთ რაოდენობას. Აი აქ ხედავთ ციფრები რო წერია. ის არ ჩანს ხო ჩემი? კი, ჩანს. აი აქ წერია 700 რაღაც. Აი ამ გრაფიკს ვაფშე ყურადღებას ნუ მიაქცევთ ხოლმე. ეს გრაფიკი არის უბრალოდ ამ ციფრების რეპრეზენტაცია ჩარტის სახით, რომელიც ვაფშე მნიშვნელოვანი არ არის რა. ეს ATR-ი ეხა ამ შემთხვევაში რა შვება? ეს არის 14 დღის, ანუ ამ შემთხვევაში ახან დღეებია. 14 სანთლის უფრო სწორი ეგ იქნება. 14 სანთლის ფასმა როგორ იმოძრავა, იმის საშუალოა. აი აქ რო აქედან აქ ავიდა, ეს რეინჯია, მე ეს რეინჯია და მაგის საშუალო არის რა. ანუ როდესაც ფასი ძალიან იზრდება და უფრო იზრდება ხოლმე, ეს იზრდება. ეს ციფრი. Როცა აი ეგეთი რაღაცნაირი ბტყელი ადგილი არის, ეს ციფრი სიგდება, იმიტომ რომ ევერიჯი აკლდება რა. ეხლა როგორ ვიყენებთ რა? აგერ არის უყურებთ წინა დახურვის იმას, რა ქვია, სანთელს, დავდგებით მაგაზე, შევხედავთ, 764-ია. ოკეი, 764, სადამ აქ ეს გამოტანილი გაჩვენებთ. აი quantity-ის დასათვლელი ეს არის რა. ჩავწერ 764. ოკეი. შემდეგ აი ეს არის ის ბალანსი და 2% ეხლა რა, რაც თქვენ გქონდათ რა. და ოკეი, ეხლა შეხედეთ რა. იმის მიხედვით ფორმულას გეტყვით, სადაც არის. ო, აქ არ მიწერია ფორმულა, მაგრამ ზეპირად გეტყვით. ფორმულა არის ეგეთი. რაოდენობა უდრის რისკის ოდენობა გაყოფილი ATR გამრავლებული მულტიპლიკატორი. მულტიპლიკატორი არის თქვენი ამბავი არის. რას გააკეთებთ მულტიპლიკატორს, მაგას აგიხსნით მე რა, აი მულტიპლიკატორში არის რეალურად სისტემა რა. ეხლა შეხედეთ რა. ამ შემთხვევაში მე მაქვს აღებული 1.5. ეხლა ეს რას ნიშნავს? მე რო შევედი რაღაცაში, ვაძლევ საშუალებას ჩემს ფასს, რომ 1.5 ჯერ მეტით იმოძრაოს. მიხვდით? რა ხან გამრავლება არის? ATR-ი ხო არის საშუალო? და თუ 1.5-ზე გავამრავლე, ესე იგი 1.5 ჯერ მეტის მოძრაობის საშუალებას ვაძლევ. ანუ ესე იგი ვიძახი, რომ თეორიულად მომავალში შეიძლება 1.5 ჯერ მეტად იმოძრაოს ამ რა ქვია აქტივმა. მიხვდით? აქ მოვყვებით? კი, გასაგებია. მაგალითიც უთხრათ, მაინც ყოველ შემთხვევაში. აი მაგალითია ეს რა, აგერ არის ბიტკოინის მაგალითი ავიღოთ პირდაპირ. აგერ არის ამისი ის არის რა ქვია 764 ჩავწერე ამ ჩემს იმაში. რა ქვია ATR-ის ადგილას 10000 მაქვს თქვა ბალანსი 2% არის ჩემი ეს რა ქვია რისკის დონე ანუ რისკი რა ყოფილა რამდენის გარისკვა შემილია ხო $200-ის გარისკვა შემილია ანუ $200 უნდა გავყო 764 გამრავლებული 1.5-ზე და გამომივიდა რომ უნდა მიყიდო თურმე 0.17 ბიტკოინი ეს არის ისა. ეხლა თქვენ რო წარმოიდგინოთ სხვა აქტივი, სხვა ATR-ი აქვს და მე ეს მულტიპლიკატორი ყველგან ერთნაირი მაქვს რა. და თქვათ უფრო ვოლატილური თუ იქნებოდა, თქვათ 20000 იქნებოდა. ნაკლებს მაკიდინებდა. ანუ რა გამოდის რომ სარისკო ვოლატილურ აქტივში მეუბნება რომ ნაკლები ოდენობა იყიდეო თუ გინდა $200 რო დაკარგო მხოლოდ. მიხვდით? ანუ ამით თქვენ რაღაცნაირად ყველა აქტივს გააბრტყელებთ. ერთნაირი იქნება თქვენთვის ყველა აქტივი. და აღარ ექნება მნიშვნელობა ბიტკოინში ვაჭრობ, ლაიტკოინში ვაჭრობ თუ რაში ვაჭრობ. საერთოდ მნიშვნელობა აღარ ექნება მაგას. იმიტომ რომ თქვენ თვით ეხა არის აბსოლუტურად ერთი რისკის დონე აქვს ყველა აქტივს. Იმის გამო რომ ATR-ი გამოიყენეთ რა. Აი ძალიან კაი ინდიკატორი არის იდეაში მაგისთვის რა. ხო და აი რა ვიცი, კითხვა გაქვთ მაგაზე? Დაწერეთ ვისაც გაქვთ კითხვა და რიგითობის მიხედვით დაგასმევინებთ. Ამ ფორმულაზე ან პრინციპზე. ნიკა შეგიძლია შენი კითხვა ახლა. Იცი რა მაინტერესებს, ვაფშე იდეაში ეს ATR-ი ხო, სხვა როჟა არის, შენ ამას ფორმულისთვის იყენებ, მაგრამ კონკრეტულად უფრო ჩაშალო, ანუ მე ვიცი რომ მე ვაფშე ეს ATR-ი გადამყავს კოლუმებზე რა და ისე უყურებ ხოლმე, ანუ დივერგენციას პოულობ ხოლმე, როგორ ისე, ანუ თუ კონკრეტულად გაზს ვეძახი მაგას, ანუ რა სიძლიერით მოძრაობს ფაქს იდეა, მე მგონი მაგისი ეგ არის და მე ვიყენებ ხოლმე, როგორ ისე, რომ თუ ATR-ი ქვემოთკენ მოდის და ფასი სტაბილურია ან ცოტა ზემოთ მიდის, ანუ მაგით პოულობ დივერგენციას, რომ ფასი ქვემოთ უნდა ჩამოდის. ეგრო ჩაშალო რა თუ შეიძლება. ხო, ეხლა ესე ვთქვათ რა, ზოგადად ATR-ი არის ფულის მენეჯმენტის ინდიკატორი, თუმცა ყველა ინდიკატორი, ნებისმიერი ინდიკატორი შეგიძლიათ გამოიყენოთ სხვა დანიშნულებით თუ მუშაობს თქვენთვის. არ აქვს მნიშვნელობა, ეხა მე აი ამის მე რო წავალთ უკვე ინდიკატორებზე რო გადავალთ, საერთოდ გაჩვენებთ, რომ დანიშნულება ინდიკატორის სხვა რამე იყო, თუმცა თქვენ შეგიძლიათ დაშალოთ ეს ინდიკატორი და გამოიყენოთ სათავისოდ, სათქვენოდ და ვაფშე სხვანაირად შეხედოთ რა და მიხვდებით აი როგორ შეიძლება ინდიკატორების რაღაცნაირად გადაგვარება და რაღაცა დანიშნულების შეცვლა. Amito იმაზე არ იფიქროთ თქვენ რომ მე რო ესე ვიყენებ, ვიღაცა რო სხვანაირად იყენებს და სწორი რომელი არის, არ არსებობს სწორი. სწორი არ არსებობს. Arts ერთ ინდიკატორზე არ არის სწორი, რომ ესე უნდა გამოიყენოთ. Სიმართლე გითხრა, აი თქვენ როგორც იყენებთ დივერჯენსით, მე არ გამიგია ეგ მეთოდი, თუმცა თუ გადგებათ, whatever, okay. ძალიან კაი. გავეცი პასუხი? ნიკა, კიდე გაქვს კითხვა თუ? თვითონ ჩაშლის კუთხით, ჩაშლაზე იკითხა და ჩაშლას უფრო რა ისე კონკრეტულად ეს ინდიკატორიც ახლა შენ ამას ფორმულით აგერ დავშლი ინდიკატორს კი ბატონო პრობლემა არ არის, აი ნახეთ. აგერ არის ეს ინდიკატორი რა. პირდაპირ გეუბნებათ რაც არის. არის 14 length-ი, ანუ 14 სანთელია წარსულის. და არის ეს არის საშუალო. აი ეს საშუალო არის რაც ხატია რა. და გაჩვენებთ 14 დღის საშუალოს ფასმა როგორ იმოძრავა. აი ხა თქვენ რასაც იძახეთ რომ აი ეს აკლდება და თქვა თუ იზდება დივერჯენს ხედავო რა. ოკეი, კი ბატონო შეგიძლიათ ეგრე გამოიყენოთ. არ ვიცი რამდენად ხშირად მუშაობს, შეიძლება კარგად მუშაობს. მე არ გამომიცდია არასდროს და მაგითო რაღაც მაგაზე კომენტარს ვერ იმას ვიზამ. თუმცა თვითონ ინდიკატორი მხოლოდ მაგას შვება, მეტი არაფერს არ შვება. Magaz tulis. Ano ay ro ay akeden ay es magalitat. Ay es santeli ra gaixsna 26840-ze ugarzorvet. Low konda 26651 da high konda 28451. ეს ერთმანეთს გამოაკლო და ჩაიწერა როგორც ერთ მონაცემად. მერე გადავიდა შემდეგზე, ამა ისევ low-ს high გამოაკლო და მერე დათვალა ამ ორის საშუალო და ესე ყველა აიღო 14 ცალი და იმის საშუალო დათვალა, მეტი არ საშუალო. ეგ არის მთელი ინდიკატორი. That's the case. Let me try to go with it. That's what Shani Zakte is. Oh, and Tito and Rogor Gamui Renot individual Uriari. Magas may Amun Simashit worked with Rogor Gamui Renot. The ATR Gamui Reneha, Rogor Shegizliat, Teorulat, police management is Ragat Sistema Agot, Torre Shegizliat, Queni police management is Sistema Agot, Raza. The mere Imazemia, but algorithm indicator of Seg, individual Urian Bavier. Tavaria police management is Sistemas are solided, Suertnairios. Meubra Deha, who eggs Kayaro, Iskate, Magazine, Miverit, Minda Gitrator, Eharaz, Flaparabot, SRRE, Garda, Ertiori Procentisa. Ice, Rubalances, Ertiori Procentish, Elevadakargot, Magis Garda, Araperiari. ეგრე უნდა იყოს. ეგრე არაფერი არ არის. ეგ არის რომ მე რაღაცა ერთ-ერთ ვარიანტს გაჩვენებ და თქვენ უკეთეს მოძებნით მე რა მაგაზე кай რა არის. ოკეი? მოდი ერთი შევაჯამოთ ATR-ის და შენი ფორმულა და გავაგრძელოთ მაშინ. ოკეი. მოკლედ ATR-ს ვიყენებთ ეგეთ ამბავში, ფულის მენეჯმენტის სისტემად გვინდა ავაწყოთ რა. riskis დონეს ყოფთ ATR-ი გამრავლებული მულტიპლიკატორზე. და ეგ გვაძლევს საშუალებას, რომ ბევრ სხვადასხვა აქტივზე ვივაჭროთ ერთნაირი რისკის დონით. ოკეი, ეგ არის შეჯამება. დებატო. ეს ისე ახსენე რა, ეგ გასაგებია. ოკეი,